ადამიანს რა გაუჩნდეს იმის დაბეჭდილება, რომ ეს ყველაფერი არის მასთან უბანში ახლოს. ეს არის კამპანიის პირველი ნაწილი. იდეა არის იმაში, რომ გამოვიყენოთ სტრიტ არტი როგორც ახალი მედია და ვაჩვენოთ კავკასიის ახალი ბრენდინგი ახალი საინტერესო კუთხე. თვითონ იდეა იმდენად მოგწონს და იმდენად გვიყვარს, რომ აი ჩვენთან გადავწყვეტეთ, რომ მონაწილეობა მიგვიღოთ თვითონ შესრულებაში ამ იდეის. ამ კამპანიის მიზანია გაამხიარულოს ქალაქი, გაამხიარულოს გამვლელები და ზოგადად პოპულარიზაცია გაუწიოს სტრიტ არტს, როგორც ხელოვნების მიმართულებას. ესენი ჩამოდიან უკვე ფუნქციაში. გრაფიკა ფუნქციაში ფუნქციაშია. Это Ачикон, энциклопедия продюсер. Улица называется Пекин. Пекин, да. Да, ქართველებისა ჩამოყვანილი ყავს ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან გრაფიტი არტისტები, რომლებსაც ვაძლევთ სრულ თავისუფლებას, რომ თავისი შემოქმედება გადაიტანონ ამ კედლებზე ქალაქის მასშტაბით. Могут они так вылазить, как будто дым проходит через них. Pati idėja man labai patiko iš pat pradžių, dėl to, kad niekada aš nesu matęs tokią praktiką. It was really strange, but I like it. Ახვიძებს ქალაქს და რაღაც საინტერესოს ხდის. გარდა ამ აუტორაქტივობისა, უნდა ვახსენოთ სატელევიზიო რგოლიც, რომელიც შეიძლება ითქოს უკვე საკმაოდ პოპულარული გახდა. კამპანია ამითი არ მთავრდება, სპეციალურად ამ კამპანიის ეგიდი დამზადდა სკამები. ძალიან ლამაზი სკამები არის. ლეპტოპის ფორმა აქვს, ფაქტურა შეიძლება აკრიფოზე. სკამ ფუნქციონალურია და ფუნქცია არ არის მხოლოდ ის, რომ შეიძლება დატენოს ნებისმიერი დივაისი, უფასო Wi-Fi მოყვება. This project was so big and so nice, so difficult. But now when project went, I am so happy because it was very very interesting. So I am very very happy.